საზოგადოებრივი მაუწყებლის არხზე კარგად მოგეხსენებათ, არის ესეთი არხი, მეორე არხად წოდებული ტელესკოლა, რომელიც საზოგადოებრივ მაუწყებელს ეკუთვნის. Გავიდა გუშინ წინ ფილმი, თამარ შავგულიძის ფილმი „კომეტები“. Ეს არის ეროვნული კინოცენტრის მხარდაჭერით შექმნილი ფილმი. Da, ეს არის, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გარყვნილების პროპაგანდისტული ფილმი, რომელიც ეხება ლესბოსელ წყვილს, რომლებიცაც ერთმანეთი უყვარდათ ადრე. Შემდგომ ეს ადამიანები ხვდებიან გარკვეული ხნის შემდგომ ერთმანეთს და იხსენებენ იმ ძველ პერიოდს. Და პირდაპირ, ესე იგი, გარყვნილების პროპაგანდა მიდის საზოგადოებრივ მაუწყებელზე. Აი, ხშირად მე და თქვენს გაგვიგონია ესეთი რაღაცა, რომ აი განსაკუთრებით აი 5 ივლისის ფაქტი რომ მოხდა, ნუ გაანებეთ თავი კაცო ამ ხალხს, გაივლიან ამ რუსთაველზე და რას ერჩით ამ ხალხს, ამ სექსუალური უმცირესობების წარმომადგენლებს, რას გიშავებენ, რა თავისთვის არიან და ჩვენ არავის არ ვერჩით, ჩემო მეგობრებო, ჩვენ გვერჩიან. Ასეულობით მილიონი დაფინანსებული საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომელსაც ჩვენ ვაფინანსებთ, იმიტომ რომ ჩვენი გადახდილი გადასახადებიდან ფინანსდება ეს საზოგადოებრივი მაუწყებელი, ეწევა გარყვნილების პროპაგანდას. Ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის ის, რომ აი რეალურად რასაც ჩვენ ვეწინააღმდეგებით, იმაზე უფრო უარესია, აი რუსთაველზე რომ გავლას ვეწინააღმდეგებით, ჩვენ რუსთაველზეც გაიარეს აი ამ ფილმით. Თავზეც დაგვამხეს ყველაფერი და რეალურად ფეხები შეიწმინდეს ჩვენს ღირსებაზე. Მე არ ვიცი, ახლა ნინო კასრაძე იყო ერთ-ერთი მთავარი როლის შემსრულებელი. Მე შემდგომში ამ ბავშვები მიიწვიეს ამ ტელესკოლაში, ამ არხზე, საზოგადოებრივ მაუწყებლის არხზე, ამ ფილმის განხილვისას. Მე არ ვიძახი, რომ ახლა ეს პორნოგრაფიული ფილმია. Და მცირე მსუბუქი ეროტიკული სცენები არის, მხოლოდ და მხოლოდ. Მაგრამ ფაქტი ერთია, რომ ეს არის, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სულში ჩაფურთხება თითეული ჩვენთაგანისათვის. Და თან ეს სახელმწიფო არხზე კეთდება. Მე ვფიქრობ, უნდა დადგეს საკითხი ამის შემდგომ საზოგადოებრივი მაუწყებლის ხელმძღვანელობის პასუხისგებლობის საკითხი. იმიტომ რომ მე მახსოვს ჩვენი პრემიერი, როდესაც გამოვიდა აი ამ 5 ივლისის წინ და თქვა, რომ აი ამ მარშთან დაკავშირებით, რომ ქართველ ხალხს როგორც უნდა, ისე იქნება ყველაფერიო და ქართველ ხალხს ნამდვილად არ სურს სახელმწიფო არხზე ხდებოდეს გარკვეული აი სოდომიზმის პროპაგანდა. Ეს ნამდვილად არ არის ჩვენი შეკვეთა. Ეხა შეიძლება ნაცარხებზე გავიდეს მსგავსი რაღაცა და ჩვენ ამაზეც გვაქვს რეაქცია, მაგრამ თქვენ წარმოგიდგენიათ, ეს გადის ეს არხი, ეს ამ არხზე, რომელი არხიც არის სახელმწიფო არხი, აი ესეთი უმსგავსოება. მაშინ თინას დაბადების დღეს რო გაყოც. ყველასთან დასწრებით რო გაყოც. სიზოგი უნდა და რო ყველაფერი დამთავრებულიყო. Ვეღარ უძლებდი ამ დამალვას. ეს კი პასუხი გახსოვს. იმ პასუხზე. ხო, კოცნაზე კი პასუხი. არ მახსოვს, როგორ გამოვედით იქიდან. ეს იყო მცირე სცენები, ხა მთლიანად დატვირთული არის ეს, აი ძირითადად არის ამ ეს ჟანრი, რომელიც არის არჩეული ამ ფილმში, არის აი უბრალოდ აი ამ წყვილზე, რომელიც ხვდება ერთმანეთს გარკვეული ხნის შემდგომ, ქალბატონები, რომლებსაც უყვარდათ ერთმანეთი და ანუ შემდგომში ახალგაზრდა წყვილებსაც იგივე გზნობები აქვს ერთმანეთთან და თურმე ესე იგი სასიხარულოა ის ჩვენთვის, რომ ეს ტორონტოს ფესტივალზე უნდა
წავიდეს და რაც ყველაზე საწყედი და გულდასაწყვეტი არის რომ მე ამ ფილმის განხილვაში მონაწილეობა მიაღებინეს სკოლის მოსწავლეებს ახალგაზრდებს აი ამ გარყვნილების პროპაგანდისტული ფილმის განხილვაში ვით მეორნისი პრობლემა რომელიც ამ ფილმში არის წამოჭრილი მიუხედავად იმისა რომ წლების წინა გადაღებული დღესაც ძალიან შეუცვლელი და აქტუალურია ეს არის სიყვარული ერთ და იმავე სქესის წარმომადგენელ ადამიანებს შორის იმ ქვეყანაში სადაც მათ არ აქვთ თავისი უფლებები და ჯერ კიდევ იბრძვიან ამისთვის ირინას პერსონაჟი თქვენი პიროვნებისგან ძალიან შორს არის და ძალიან განსხვავებულია რამდენად გაგიჭირდათ მის როლში შესვლა და ეთანხმებით თუ არა იმ ფაქტს რომ მათ არ იბრძოლეს თავისი სიყვარულისთვის და სხვადასხვა გზაზე წავიდნენ. რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? ხომ არ მიგაჩნიათ რომ მათ უნდა ებრძოლათ ამისთვის და სხვა ხალხისთვის მაგალითი მიეცათ იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ამ ფილმს უყურებენ და მათაც იგივე პრობლემა აქვთ? დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. რამოდენიმე კითხვა არის და ვეცდები რომ რამოდენიმე პასუხი გავც. უთანაგრძნობთ ადამიანურად ადამიანებს, რომლებმაც ისე იცხოვრეს რომ ნამდვილი სიყვარული როგორც მათ ეს ესმით ნამდვილი სიყვარული ვერ იბრძოლეს ამისთვის და ფილმში არის კიდე კონტექსტი ხო იქ აი როდესაც ჩემ პერსონაჟი ჩამოდის ის ყובה რომ იქ სტენსილი ვნახე ის ნახე ანუ აქ არის რაღაცა ეს მე არ ვიცი საერთოდ შედგებოდა თუ არა მათ შორის აი რა როგორ უნდა ებრძოლათ ეს არ არის იმაზე რომ აი ასე უნდა გააკეთო, მე უნდა იბრძოლო, მე აუცილებლად უნდა იყო ერთად ოჯახი შექმნა. ეს ამაზეც არ არის. აი თუნდაც აი ამ LGBT თემის ადამიანებისთვისაც ესეთი მარტივი არ არის ეს ყველაფერი. ეს საკუთარ თავთან ამ პრობლემებზე ჩაღრმავება, გულწრფელად აღმოაჩინო შენი იდენტობა შვიდ გარემოში, შემდეგ გადაწყვეტო ცხოვრება. ესე არ არის ახლა ყველაფერი რაღაც ჩარჩოშია. მე ბევრ წმინდა მამას აქვს ნახსენები რომ ჩვენ არ უნდა გძულდეს ეს ადამიანები ეს სოდომით შეპყრობილი ადამიანები მაგრამ უნდა გძულდეს თვითონ ეს ცოდვა და შე როდესაც ამ ცოდვის პროპაგანდირებას ეწევი ეს არის ძალიან დიდი დანაშაული როდესაც შენ გამოდიხარ და მე მესმის რომ დღეს მსახიობები არიან უმუშევრები არ იქნება არავითარი ახალი ნაწარმოებები არ იქნება სერიალები არ იქნება მხატვრული ფილმები მაგრამ ეს იმას ხომ არ ნიშნავს რომ ჩემო მეგობრებო შენი სულის წარწმედისთვის მომავალი თაობის დაღუპვისთვის აიღო შენ რაღაც გარკვეული გასამჯელო მიიღო მე ეს როლი და სადღაც ტორონტოში მიიღო რაღაცა ჯილდო და მე ვფიქრობ რომ აი ეს არის ძალიან დიდი მკრეხელობა და მე ვფიქრობ რომ პირველმა არხმა რომელმაც უკვე შორს გატოპა იმიტომ რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა მსგავსი ტიპის გარკვეული ნამუშევრები ხშირად ხდება ჩვენ პირველ არხზე და რას ვეუბნები ჩვენ მომავალ თაობას კიდევ ერთხელ ვიმეორებ საქართველოში ოდითგანვე იყო მსგავსი ტიპის ადამიანები აი ბნელ ეპოქას რო ეძახიან კომუნისტურ ეპოქას მაშინაც იყვნენ ეს ადამიანები მაგრამ არავინ არავის არ უვარდებოდა ლოგინში ეს კი არა ვახტანგ ჭაბუკიანი, რომელიც თელმა საქართველოს მიცოდა, რომ იყო ჰომოსექსუალი, მთაწმინდაზე დაკრძალეს და რა ვიცი, ეგლი დაუდგეს და ამ კაცს არავის არ შეუქნია პრობლემა იმისთვის, რომ როლები ეთამაშა და ოპერის სცენაზე გამოსულიყო. და უამრავი წვილი იცოდა ადამიანებმა, რომ ერთად იყვნენ, გინა ქალები, გინა კაცები, მაგრამ შე როდესაც გამოდიხარ და მომავალი თაობად ჩართე ამ ყველაფერში, ეს არის საშინელება. მე მაინტერესებს საერთოდ რაში ვიხდით ფულს? ჩვენ საერთოდ შეუწყვიტო დაფინანსება და საერთოდ გამოვაძევოთ ეს ხალხი აქედან ამ პირველი არხიდან და მერე ბოლოს ეს ფილმის ჩვენება და ეს განჯა რომ მოხდა მერე გაკეთდა სიუჟეტი და აყურებინეს ამ ბავშვებს რომ აი თურმე ეს ფილმები იმიტომა კარგი რომ აი ქვიარ ადამიანების ინტეგრაცია უნდა მოხდეს თურმე ამ ყველაფერში რაღაცას ჩვენ ვეწინააღმდეგებით რომ ეს თურმე რაღაც პრობლემატურია და ასეთი ფილმებით ეს პრობლემა მოიხსნება კინო როგორც საყოველთაოდ ხელმისაწვდომი ხელოვნების ფორმა ჩაგრულთა დაცვის, უთანასწორობის, ადამიანის უფლებების ლობირების ერთ-ერთი ძლიერი საშუალებაა. სწორედ ამიტომ სხვადასხვა დეკადის ფილმებში გაჩნდა ისეთი თემები, რომლებიც დაუპირისპირდა გაბატონებულ უსამართლობას და უმცირესობის მხარდაჭერას საკუთარ თავზე აიღო. ასე შემოვიდა კინოინდუსტრიაში ქვიარ თემთან და მათ უფლებებთან დაკავშირებული საკითხები. ქვიარ ნარატივი დიდი ხანია არსებობს ფილმებში, უბრალოდ
დღევანდელ კლიმატში კიდევ უფრო მნიშვნელოვანი არის, რადგან წინ წამოიწია რეპრეზენტაციის საკითხმა. Არგი რაც აქვს ქვიარ ნარატივს არის ის, რომ ცვალებადი შეიძლება იყოს შინაარსი. Ანუ ეს შეიძლება იყოს სიყვარულის ისტორია, შეიძლება იყოს დრაგ კულტურის ძალიან ისეთი რეპრეზენტაცია, შეიძლება ეს იყოს მოზარდობის ისტორია. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ნარატივი არსებობდეს, თუმცა სამწუხარო ძალიან ცოტა ფილმი არის, რომელიც ამ ნარატივს რეალისტურად ეხმაურება, ან ისე წარმოადგენს, როგორც უნდა იყოს ეს რეპრეზენტირებული ეკრანზე. Ერთმა ცნობილმა რეჟისორმა ქვიარ თემატიკას საკუთარი შემოქმედების ძირითად ნაწილად მაშინ აქცია, როცა საზოგადოებაში სტერეოტიპული დამოკიდებულება ჯერ კიდევ მძლავრად დომინირებდა. შეგვიძლია ვთქვათ, რომ სწორედ ამ კინოხელოვანების მემკვიდრეობამ განაპირობა დღეს უამრავი კინოსურათი, რომელიც ქვიარ თემზე ხმამაღლა უყვება მაყურებელს. Ar შეიძლება ქვიარ ფილმზე ვილაპარაკოთ და არ ვახსენოთ ანმადოვარი, რომლის 80-იანი 90-იანი წლების აი ფილმოგრაფიას რომ გადავხედოთ, თითქმის ყველა ფილმი რაღაც დოზით მოიცავს ქვიარ შინაარს. Აუცილებლად მინდა ვახსენო, ეს არის ერთ-ერთი დოკუმენტური ფილმი, ძალიან მნიშვნელოვანი, პარიზი იწვის, ჯენი ლევინგსტონის ფილმი არის ეს, ძალიან ეს არის ალბათ სახე თვითონ ქვიარ კულტურის დოკუმენტური სახე, ასე რომ ვთქვათ, რომელიც ძალიან ექსცენტრიულ პერსონაჟებს წარმოადგენს და ძალიან რეალისტურად ასახავს ამ ოპრესირებულ რეჟიმს, რომელშიც იყვნენ რეალურად ეს საზოგადოება. Კიდევ ერთი ფილმი, რაც მინდა ვახსენო, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის, ეს არის შენი სახელით მომართე, რომელმაც, ნუ, გარდა იმისა, რომ ტიმოტი შალამე გლობალურ ვარსკვლავად აქცია ამ ფილმმა, ძალიან კარგად არის ნაჩვენები პირველი სიყვარულის და გულის ტკივილის ეს გამოცდილება, როგორც ასეთი და განშორების, იმიტომ რომ რეალურად ამ ფილმში გარდაუვალია ამ ორი პერსონაჟის განშორება. Ქართულ ფილმსაც რომ შევეხოთ, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი სკანდალის საგანი გახდა და ჩვენ ვიცეკვეთ, გვახსოვს ეს ფილმი, როდესაც პრემიერა შედგა ამ ფილმის, გვახსოვს რომ ძალიან ესე იგი საპროტესტო აქციებიც კი მოყვა. ქართული ცეკვისა და ორ მამაკაც შორის ურთიერთობის კავშირი ჰომოფობიური საზოგადოებისთვის ერთგვარი სახეში შემოლაწუნებასავით იყო ეს ფილმი, შეიძლება ვთქვათ, და ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ჩვენთანაც ეს პრობლემები წინ წამოჭრილიყო. ორიათასათიანი წლების მეორე ნახევარი და 2020-იანი წლები შეგვიძლია სატელევიზიო ინდუსტრიის დომინირების პერიოდად მოიხსენიოთ. Streaming service-ებმა და წამყვანმა სატელევიზიო არხებმა უკვე დაამტკიცეს, რომ შესაძლოა სერიალიც ისევე გამოირჩეოდეს მხატვრული ღირებულებებით, როგორც კარგი ფილმი. დროსთან ერთად სატელევიზიო ინდუსტრიაში მარტივი სცენარის საფრის ოპერები ძლიერი სიუჟეტის სერიულმა დრამებმა ჩაანაცვლა და სექსუალური უმცირესობის საზოგადოებაში ინტეგრირების მისია საკუთარ თავზე მნიშვნელოვანი მასშტაბებით აიღო. Ეს საკითხი, ნუ რა თქმა უნდა, როგორც კინემატოგრაფიაში, ისევე სერიალებში ძალიან მნიშვნელოვნად არის წინაპლანზე წამოწეული. ვიტყოდი, რომ ყველაზე მყარად სერიალებში არის წამოჭრილი ეს, იმიტომ რომ დღეს ვიცით, რომ ყველა სერიალი აუცილებლად ქვიარ პერსონაჟს მოიცავს. ბისექსუალი შეიძლება იყოს პერსონაჟი, შეიძლება იყოს ნონბაინერი პერსონაჟები, არის ახლა ძალიან აქტუალური, იმიტომ რომ წამოვიდა ეს პრობლემაც დაისვა დღეს, რომ შეიძლება რაღაც გენდერთან არ ქონდეს ასოციაცია პერსონაჟს, და რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ ეს არსებობდეს, მნიშვნელოვანია, რომ ეს პრობლემა დაისვათ, იმიტომ რომ აუდიტორიისთვის ადვილად იდენტიფიცირებადი უნდა იყოს, ანუ მათ საკუთარი თავის გაიგივება უნდა უადგილდებოდეს პერსონაჟებთან. მიუხედავად საკითხის მნიშვნელობისა, თანამედროვე რეალობაში სექსუალურ და გენდერულ იდენტობასთან დაკავშირებული თემები ხშირად ტრენდებზე მორგებული გადაწყვეტილებაა, რაც ფილმებს რეალურ მნიშვნელობას და მხატვრულ ღირებულებებს აკარგვინებს. 2010-იანი წლების მეორე ნახევარი და 2020-იანი წლები შეგვიძლია სატელევიზიო ინდუსტრიის დომინირების პერიოდად მოიხსენიოთ. Streaming service-ებმა და წამყვანმა სატელევიზიო არხებმა უკვე დაამტკიცეს, რომ შესაძლოა სერიალიც ისევე გამოირჩეოდეს მხატვრული ღირებულებებით, როგორც კარგი ფილმი. დროსთან ერთად სატელევიზიო ინდუსტრიაში მარტივი სცენარის საფრის ოპერები ძლიერი სიუჟეტის სერიულმა დრამებმა ჩაანაცვლა. ხანდახან კრიტიკის საგანიც კი ხდება ხოლმე, იმიტომ რომ ერთგვარ ჩეკლისტად იქცა საოსკარო ასპარესზე, რომ აუცილებლად უნდა იყოს ერთი ქვიარ პერსონაჟი, უნდა იყოს შავკანიანი, ლათინოამერიკელი და ასე შემდეგ. თუმცა არსებობს ძალიან ბევრი ქვიარ ფილმი, რომელიც ძალიან რეალისტურ რეპრეზენტაციას წარმოადგენს ამ თუნდაც მარგინალიზირებული საზოგადოების. ქვიარ შინაარსი დღესაც კი არის ხშირად სკანდალის საგანი და ყოველთვის კამათის საგანი არის, გამომდინარე იქიდან, რომ მაინც განვითარებად და ქვეჟანრად შეიძლება ეს განვიხილოთ დღევანდელ დღეს. მნიშვნელოვანია,
მოწყალებულია, რომ ეს თემები წინაპლანზე წამოიწეს. Თუმცა, რამდენად ეს ფილმები ეხმარება მხატვრულ ნარატივს, ეს კიდევ ცალკე საკითხი არის და ეს კიდევ ცალკე საკამათო არის, იმიტომ რომ ფილმის ღირებულება მივანიჭოთ, მხოლოდ იმიტომ რომ მასში იყოს ქვიარ ნარატივი, არ მგონია რომ ეს არის სწორი, იმიტომ რომ ფილმის ღირებულება მისი მხატვრული შინაარსიდან უნდა მოდიოდეს და კონცეფციიდან უნდა მოდიოდეს და არ უნდა კონდეს მნიშვნელობა, აქ იქნება ქვიარ შინაარსი, შავკანიანების თემა თუ ასე შემდეგ. თანამედროვე საზოგადოებაში გაიზარდა ქვიარ თემის მიმღებლობა და შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ეს კინოინდუსტრიის დიდი დამსახურებაა. ემპათიით და სწორი აქცენტებით გაჯერებულმა კინოსურათებმა მაყურებელთან ემოციური კავშირი განაპირობა და მას ჩარჩოების მიღმა ფიქრისაკენ უბიძგა. ეხა მე რატო წარმოგიდგინეს უყოფილად ეხა ეს სიუჟეტი? აი თქვენ ხო ნახეთ რაზე არკეთდება აქცენტი. ესე იგი ფილმებიო, როდესაც კეთდებოდა არმადოვარის ფილმი და გინასხვები ფილმებიო, იქო აქცენტი კეთდებაო იმაზე, რომ აი ეს ქვიარ ადამიანები შემოსულიყო, რომ ამათი გარკვეულწილად პრობლემატური საკითხების აქცენტირება როდესაც არის და როდესაც აქ ისინი ჩართულები არიან, ამ შემთხვევაში ეს პრობლემის გადაჭრას ხელს უწყობენ. ანუ ესე იგი რას გვეულებია? ფილმები რო გადაიღება ეხლა ქართული ფილმები, ჯერა ფილმები იღება ჩვენთან, აუცილებლად ერთი უნდა იყოს სექსუალური უცირესობის წარმომადგენელი, ერთი უნდა იყოს ფერადკანიანი, ერთი უნდა იყოს კიდე რაღაცა იმდენი, ეხლა მე სიმართლე მოგითხრა, ამათ გარკვეულ ქვიარ და LGBT თემში ვერა ვარ გარკვეული, იმიტომ რომ აქ არის ლესბოსელები, ტრანსგენდერები და ყველა, ესე იგი ყველა თემის წარმომადგენელი და აჯობსანდას მივიღებ სრულ, იქ ტრანსგენდერი, იქ ლესბოსელი, იქ ესე და ერთი ჰეტეროსექსუალი იქნება ალბათ და ამაზე უნდა იყოს აქცენტის გაკეთება. ეხლა იცით რა არის, მე თქვენ კარგად იცით რომ ლაპარაკობდნენ ციხეებში, ხალხს აუპატიურებენო, სანამ ჩვენ თვითონ არ ვნახეთ ეს კადრები, მანამდე არავინ არ დაიჯერა. ამიტომ ეხლა მთლიანად იმიტომ წარმოგიდგინეთ ეს სიუჟეტი და ეს განხილვის ნაწყვეტები, რომ აი წარმოგიდგენიათ რა ხდება, ესე იგი საზოგადოებრივ მაუწყებელზე. ესე იგი მე თან ეს ფილმი, რომელიც შეიქმნა, აი თამარ შავგულიძის ფილმი კომეტები, ეს არის ფილმი ეროვნული კინოცენტრის მხარდაჭერით. ეს ეროვნული კინოცენტრიც კიდე კარგად მოიხსენებათ, ფაქტობრივად სახელმწიფოსგან მიერ ფინანსირებული არის. და რა გამოდის, ერთი ვერ გავიგე, რომ სახელმწიფო აფინანსებს იმას, რომ სახელმწიფო ტელევიზია აფინანსებს იმას, რომ გარყვილება იყოს? ეს არის 12 პუნქტიანი გეგმის შესრულება ალბათ, ხო? რომ ესე იგი ჩვენ ნორმალური არაფერი არ იღება ამ ქვეყანაში, თუ იღება ისიც საშინელება, იმიტომ რომ გაჩხერილი ქართველი, ბოზი ქალი და აჯაბსანდალი უნდა იყოს და ის თურქულ სერიალებში ისეთი საზოგადოება, აბა თურქულ სერიალებში თუ ნახავთ თქვენ აი ქვიარ ადამიანებს, ანიმე ლბოკეტეთების წარმომადგენლებს და აი ეს რეალობა დაგვიდეს, რომ ქართველები ესეთი ვარ და ესე სხვები ესენი არიან. და მე ვინმე მოინდომებს აფხაზები და ოსები ჩვენთან დიალოგს ან ურთიერთობას? მე კიდე ერთხელ ვიმეორებ, აი როდესაც ჩვენში გამოდიან და უკმაყოფილებას გამოთქვამენ იმ კიელი დეგნანის პოლიტიკით, აი ამაზე არავინ არ უნდა გააკეთოს განცხადება იგივე სახელისუფლებო გუნდიდან, იგივე სხვა იმ გარკვეული ახლად შექმნილი პარტიიდან. ეს არ არის დასაძრახი ჩემო, ამაზე არ არის განგაში ასათეხი? ვიღაცას თუ გონია, ნუ ეს რა მოხდა, რაღაცა გაუშვეს. აი ესე ხდება ყველაფერი, პროპაგანდა. იქ ფილმი გადაიღეს, იქ ბავშვები მიიწვიეს იმ განხილვაზე, მეტი კი არაფერი არ არის. ხვალდაზე კიდე ერთხელ მე ვარ, ჩვენ მივიღებთ ისეთ საზოგადოებას, რომელიც იქნება ისეთი, როგორიც ჩვენ ნამდვილად არ გვინდა. იქნება ჩვენ პატარა ერი ვართ, კიდე ერთხელ ვიმეორებ, ამერიკაში და გინდა აი სხვა დიდ ქვეყნებში კიდე რაღაც ასე თუ ისე მთელი ერი არ გაიღწნება და გადარჩება, მაგრამ 3 მილიონით რო აღარ დავჭი და ასეთი პროპაგანდა რომ მიდის, ვინმე ნორმალური იქნება ამ ქვეყანაში?